სასურველია დასაშვებით მიიჩნევენ. Და დღის ხომ თავარი თემები სამი წლის ბავშვის გადარჩენა, რომელსაც გველმა უკმინა ექიმებმა ვერ შეძლეს. შემთხვევა დედოფლისწყაროს ერთ-ერთ ფერმაში მოხდა. Ამ გასანოვი ადგილობრივი საავადმყოფოდან თბილისში გადმოყავდა, თუმცა ბავშვი გზაში გარდაიცვალა. ტრაგედიის მიზეზი კი ის გახდა, რომ კლინიკაში შესაბამისი ვაქცინა არ აღმოაჩნდათ. Რა მოხდა დედოფლისწყაროში ამის შესახებ ეკა გაგუა. ეკა, ვაქცინის არარსებობის გარდა თუ იყო ექიმების მხრიდან პროფესიული გადაცდომა? Დღესით დედოფლისწყაროს რაიონულ საავადმყოფოში ანტიგიურზინი უნდა ყოფილიყო, თუმცა გარდაცვლილი სამი წლის ბავშვის მშობლები ექიმებს სულ არ უჩივიან იმის გამო, რომ კლინიკაში ეს მედიკამენტი არ აღმოჩნდა. გაცილებით უფრო სერიოზული პრობლემა ის არის, რომ ამის შესახებ ოჯახის წევრებს მხოლოდ 6-7 საათის შემდეგ უთხრეს, მაშინ როდესაც უკვე მკურნალობა ფაქტიურად დაგვიანებული იყო. Sami წლის Amil Kasanovis გარდაცვალებაში მშობლები ექიმებს ადანაშაულებენ მოზარდს ფერმაში, სადაც მისი დედმამა მუშაობენ. გველმა უკბინა დედოფლისწყაროს რაიონულ საავადმყოფოში ბავშვი დაახლოებით 9:00 საათში გადაიყვანეს. Არ გავიდე, ეს 20 წუთი, 25 წუთი მაქსიმუმ 9:00 საათზე მეტი არ გასულა და საავადმყოფოში მივიდა. Რომელ საავადმყოფოში? დედოფლისწყაროს საავადმყოფოში. მივიყვანეთ და აბა რა საავადმყოფო იყო? ჰო, ჰო, კარგი, მალე მოსულხოთ და რაძინეს რაღაცა გაუგეთეს. რაიონულ კლინიკაში მშობლებს დაახლოებით 7 საათის შემდეგ უთხრეს, რომ ანტიგიურზინი ადგილზე არ ჰქონდა და სამი წლის ბავშვის თბილისში გადაყვანაზე ზრუნვა ექიმებმა მხოლოდ ამის შემდეგ დაიწყეს. მოზარდი კატასტროფის ბრიგადის მანქანაში თბილისისკენ მიმავალ გზაზე გარდაიცვალა. თქვიათ, შეადი ჰქონდათ თუ არა ჰქონდათ, მე ეძახისო, მე ბოლოს ეძახისო, მე შეადი არა მაქ იქ ეხლა საავადმყოფოს თბილისიდან მოდიოს ის ასაფო მაგ იმან მაიდანსო. Ეგ როდის მოვიდა 5-6 საათი შემდეგ მოვიდა მანამდენს ბავშვი გაძლებ. დედოფლისწყაროს საავადმყოფოს მენეჯერი დღეს იხსენებს, რომ სამი წლის ბავშვი უმძიმეს მდგომარეობაში მიიღეს და მას შესაბამისი მკურნალობა ჩაუტარეს, თუმცა რა სახის მედიკამენტები მისცეს ბავშვს თუ კლინიკაში ანტიგიურზინი არ იყო, კლინიკის თანამშრომელი არ აკონკრეტებს. ანტიგიურზინი არ გაკეთებულა, იმიტომ რომ ის ამ მომენტისთვის საავადმყოფოში არ იყო და ამიტომაც ჩვენ გადავიყვანეთ ის ბავშვი თბილისში შემდგომი მკურნალობის გაგრძელების მიზნი. მომავალში პაციენტები, რომლებიც შემოვლენ ანალოგიური პრობლემით, აუცილებლად გაუკეთება ანტიგიურზინი, იმიტომ რომ იქნება შემოტანილი ცენტრალიზებულად. დედოფლისწყაროს რაიონული საავადმყოფოს მენეჯერისთვის ასევე უცნობია ექიმის გადაწყვეტილება, თუ რატომ გამოიძახა მან კატასტროფის ბრიგადა თბილისიდან, როდესაც თელონში ანტიგიურზინის 8 დოზა ინახებოდა. გველი შხამის საწინააღმდეგო შრატის მარაგი საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს პროგრამის მიხედვით ყველა რაიონულ ცენტრში ინახება უცხებაში. აცხადებენ, რომ დეფიციტი ამ მხრივ ქვეყნის მასშტაბით არ არსებობს. პრინციპში ყველა რეგიონში დევს, მაგრამ ვინაიდან თუნდაც მოხდეს რაღაც ესეთი სიტუაცია შეიქმნას, რომ სადღაც შორიახლოს არ იყოს, დაყოვნება იმდანად ვთქვათ შესაძლებელია პაციენტის მდგომარეობიდან გამომდინარე, რომ თბილისიდანაც კი რომ გამოიძახონ ეს პრეპარატი, მაინც თუ დროულად მოხდა, რა თქმა უნდა, შეტყობინება მაინც უნდა მიუსწროს პაციენტს. დედოფლისწყაროში მინისტრის დავალებით უკვე ჩავიდა პროფესიული რეგულირების სამსახურის საბჭოს წევრები, დაგვიანებული მკურნალობის მიზეზებს სწავლობენ. ჯანდაცვის უწყების ხელმძღვანელი არ გამორიცხავს, რომ დასკვნის დადების შემდეგ შესაძლოა დედოფლისწყაროს ექიმების არამხოლოდ პროფესიული, არამედ სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საკითხიც დადგეს. თუ ადგილი აქვს პროფესიულ შეცდომას, გულგრილობას, ან შეიძლება დანაშაულს, რამაც გამოიწვია მძიმე შემთხვევა, ამ შემთხვევაში დადგება როგორც პროფესიული პასუხისმგებლობის საკითხი, ასევე თუ არის სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები, ცხადია აღიძვრება სისხლის სამართლის საქმე. არის ანტიგიურზინი და არის გველის ხამის საწინააღმდეგო. ორივე იყო ხელშეკრულებით გათვალისწინებული და ეს ცენტრალიზებულად მარაგდებოდა და ეხლა ვნახოთ, ხელშეკრულებით გათვალისწინებული იყო, უნდა შემოეტანა დაწესებულების ხელმძღვანელობას, თუ სხვა იყო გათვალისწინებული რამე. ხელშეკრულება გაფორმებული იყო თუ არა საერთოდ? გადაწყვეტილება საბჭო უახლოეს დღეებში მიიღებს. სამი წლის ამილ კასანოვი სოფელ იორმუღალოში კი გუშინ დაკრძალეს. დედოფლისწყაროში მომხდარ შემთხვევას საქართველოს პრეზიდენტიც გამოეხმაურა. მიხალ სააკაშვილის განცხადებით, თუ კი დადასტურდა ექიმების ბრალეულობა, ისინი შესაბამისად უნდა დაისაჯონ და საერთოდ მსგავს შემთხვევებზე კონტროლი უნდა გამკაცრდეს. ეს ნახე, ეს ისტორია დედოფლისწყაროში პატარა ბავშვი 6-7 წლისას უკმინა გველმა მიიყო წემსის შულს, მიიყვანეს დედოფლისწყაროს საავადმყოფოში 7 საათი ყავდათ ისე, რომ არაფერი არ გაუკეთეს, ელემენტარულად ჭირდებოდა შრატის გაკეთება.
და მე რომ ხვდებოდა რომ მიხვდა რომ უკვდებოდა და იყოს თბილისში გადაყვანა და ვეღარ ჩააღწია ბავშვმა. იმიტომ რომ იყო ალბათ ამ ქიმებს ეგონათ რომ იყო უპატრონო ვიღაც წემსის ბავშვი მოყვალი საიდანაც საძოვრებიდან და ალბათ ზედათაც არ შეაფურთხეს. Da, mi-a dat coro, salam asa te-am echteba, am zis serios, am zis că zartul e. Dar am hotă, ese chimemit, da, samagal, da, ese ce urmează, ce cura, sistemul, da, vezi că zalim ca sau ban conda, gen da, sus minister, zalim ca si. N-am dus la tarua pe reprez, mă uit. Asa te-am echteba, da, echteba, da, sacatul ăștia, marca erti bau și mai înțipos, asa te-au ucis, da, mi-tu metes, ca te scoarpli, mi-ați dau de robiză pe zeda chidepis. Dedoplis Carlos, raionul Savad, Kapoši, regulire, bisam sa huristanom șromle, bi dreșcea, vidne Savara, udot dascu na sisiniu, care am denime dreșcea de ben.